რუსეთის უზენაესმა სასამართლომ 2011 წლის დეკემბრის გადაწყვეტილება სერგეი უდალცოვის პატიმრობის შესახებ არაკანონიერად გამოაცხადა. ამის შესახებ ოპოზიციონერმა ლიდერმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე განაცხადა. ის ამბობს, რომ სასამართლოს დადგენილება ფოსტით მიიღო. უდალცოვი რუსეთის ხელისუფლებას ფიზიკური და მორალური ზიანისთვის კომპენსაციის სახით წინასწარი დაკავების იზოლატორში გატარებული თითოეული დღისთვის მილიონი რუბლის გადახდა სთხოვს, რაც საბოლოო ჯამში 10 მილიონ შეადგეს. მემარცხენე ფრონტის კოორდინატორი დეკემბერში დემონსტრაციის დროს პოლიციისთვის დაუმორჩილებლობის გამო დააკავეს. სირიის ოპოზიცია უკვე მესამე დღეა მოსკოვში მოლაპარაკებებს მართავს. ეროვნული საბჭოს წევრები საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ და კონფლიქტის მოგვარების გზებსა და გაეროს სამშვიდობო ინიციატივაზე ისაუბრეს. სირიის ოპოზიცია კრემლს მოუწოდებს ბაშარ ასადის რეჟიმს მხარი არ დაუჭიროს. შეგახსენებთ, რომ ოფიციალურმა მოსკოვმა გაეროს უშიშროების საბჭოში პროექტი მოამზადა. ამ პროექტით რუსეთის სირიაში გაეროს სადამკვირვებლო მისიის ვადის გახანგრძლივებას ითხოვს. ძალიან გვაინტერესებს თქვენი მოსაზრებები ოპოზიციის მოძრაობა და სირიის ეროვნული საბჭოს ურთიერთობა ქვეყნის შიგნით არსებულ ოპოზიციასთან. ჩვენ ვაცნობიერებთ, თუ რამდენად რთულია გაერთიანებული ოპოზიციის დიალოგი მთავრობასთან. ამ შეხვედრების ფონზე რუსეთის თავდაცვის სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ სირიაში საბრძოლო ხომალდები გაგზავნოს. ჩრდილოყინულოვან ოკეანეში რუსეთის სამი ფლოტის, შავი ზღვის, ბალტიისა და ჩრდილოეთის ზღვის არმადა სამხედრო სწავლებას იწყებს. წრთნის დასრულების შემდეგ ხომალდებმა გეზი შეიძლება ხმელთაშუა ზღვისკენ აიღოს. სირიის საპორტო ქალაქ ტარტუში რუსეთ სამხედრო საზღვაო ბაზა აქვს მოწყობილი. შავი ზღვის ფლოტის ანონიმური წყაროს ინფორმაციით, საბრძოლო გემი სვეტლოვი სირიის მიმართულებით უკვე დაიძრა. მაღაროელების გაფიცვა ესპანეთში მადრიდის ცენტრში ასეულობით დემონსტრანტმა დაფინანსების შემცირება გააპროტესტა. მთავრობის გადაწყვეტილებით მაღაროებს სუბსიდია შეუწყდათ ბიუჯეტიდან. დაფინანსება 301 მილიონი ევროდან 111 მილიონ ევრომდე შემცირდა. მაღაროელთა კავშირის განმარტებით 8000 ადამიანს სამუშაოს დაკარგვის საფრთხე ემუქრება. გამოსავალი უნდა ვიპოვოთ, ჩვენ სხვა ალტერნატივა არ გვაქვს. მაღაროს გარეშე ჩვენ ვერაფერს შევძლებთ. რეგიონში სხვა არაფერია. ფრანსუა ოლანდი პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით დიდ ბრიტანეთში ჩავიდა. საფრანგეთის პრეზიდენტი უინძორის სასახლეში დედოფალმა მიიღო. მანამდე კი პრეზიდენტი ოლანდი პრემიერ-მინისტრ დევიდ კამერონს შეხვდა. ორი ქვეყნის ლიდერები ენერგეტიკისა და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ. გინესის რეკორდსმენი მანქანა 1966 წლის ბოლბოს მარკის P1800 მსოფლიოში ყველაზე დიდი გარბენიანი ავტომობილია. ტახომეტრზე კილომეტრაჟი 4.800.000 სახწევს. მფლობელი 72 წლის პენსიონერი მასწავლებელია, რომელმაც ავტომანქანა 1966 წელს $4000 შეიძინა, რაც იმ დროს მის წლიურ ხელფას შეადგენდა. ბოლო 46 წლის განმავლობაში პატრონმა მანქანა მსოფლიოს მოატარა და ცემდებას ერთხულად ემსახურება.